ხელოვნების ქურუმი და ვარსკვლავი უხუცეს ლოტბარს. პოლიკარპე ხუბულავას ზუგდიდის კულტურის ცენტრის წინ ვარსკვლავი გაუხსნეს. კულტურის მინისტრმა კი მას სცენაზე სამინისტროს სპეციალური ჯილდო ხელოვნების ქურუმი გადასცა. პოლიკარპე ხუბულავა 90 წლისაა და მეგრული სიმღერების პატრიარქად არის აღიარებული. ლოტბარმა აღადგინა და მოიძია ასობით ხალხური სიმღერა, რომლის ჩანაწერებიც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში ინახება. პოლიკარპე ხუბულავა მეგრულთან ერთად სვანურ და აფხაზურ სიმღერებსაც ასრულებს. მის რეპერტუარში 200-ზე მეტი მეგრული სიმღერაა. პატარებს უნდა ვასწავლო სიმღერები რაღაცა და არ მინდა ეს მიწაში რო ჩავიდეს ეს სიმღერები. დიდი მადლობა ასეთი შეფასებისათვის. ეს ზუგდიდის რაიონში არის პირველი ვარსკვლავი. მან პრაქტიკულად მთელი თავის ცხოვრება მიუძღვნა ამ სფეროს, ხალხური სიმღერის პოპულარიზაციას, მის სწავლებას. მე ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მისია არის. პირველი ვარსკვლავი ნამდვილად პოლიკარპე ხუბულავას ეკუთვნის. ეს ადამიანი არის, თუ ვინმეზე შეიძლება ითქვას, საქართველოში, სრულიად საქართველოს მასშტაბით, რომ არის ღვაწლმოსილი, სიმღერის გადამრჩენელი.